ბავშთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით კომპანია საქნახშირი ჯეჯი ჯგუფმა მეშახტეთა შვილებს საჩუქარი გაუკეთა და პატარებს მულტფილმის „მაშა და დათვის“ მიხედვით დადგმული მუსიკალური სპექტაკლი შესთავაზა. საბავშვო წარმოდგენას მუნიციპალიტეტის თეატრში უამრავი პატარა ესწრებოდა. ღონისძიების დასრულების შემდეგ კომპანია ბავშვებს ნაყენითაც გაუმასპინძლა. საქნაღშირი ყოველთვის აკეთებს საქნაღშირად, უკვე 8 თვის განმავლობაში უკვე მეოთხე ღონისძიება არის. იყო ახალციხის ბავშვებთან ანსამბლი ორერა მოწვეული იყო მეშახტის დღესთან დაკავშირებით. აი თითქმის ეს თეატრი, რომელიც ძალიან დიდხან დაკეტილი იყო და არ ფუნქციონირებდა, ფაქტურად გავაცოცხლეთ როგორც ქალაქის ყოველთვის საქნაღშირი, არა მარტო თავის თანამშრომლებზე, არამედ ქალაქის მომავალთაობაზე, მის ჯანმრთელობაზე, მათ ხალისიან ცხოვრებაზე და მათ გამრავლებაზე ფიქრობს. ამდენად ასეთი ამდენი ჩვენ არ ველოდით, თუ აი ამდენი ახალგაზრდები ბავშვები იყო საქნაღშირის თანამშრომლების შვილები. ძალიან გაეთერ, კარგი იყო, ძალიან გაყოფილები ვართ. ძალიან მომეწონა მაშა დათვის კონცერტი და ძალიან მიყვარს მაშა დათვი. ყველაზე მეტად მომეწონა მაშა და ძალიან კარგი იყო. მომეწონა ძალიან. საქნაღშირი ჯეჯი ჯგუფის გასწრების მოწყობას და პატარების გახარებას მომავალშიც გეკმაყოფს.